კარგით, მოგესალმებით, წარდგენას თავიდან აღარ დავიწყებ. დღეს ვისაუბრებთ კონტრაქტზე და ეს პრეზენტაცია გათვლილი, ანუ ვიფიქრე, ანუ ვინ უყურებს, ვინ შეიძლება გაითვალისწინოს, ანუ ეს პრეზენტაცია არის გათვლილი მწვრთნელებზე, ბავშვთა მწვრთნელებზეც არის გათვლილი, რამოდენიმე ვიდეოს განახებთ, ასევე არის მოთამაშეებზე და არის მაყურებელზე, რომ კარგად გაერკვეს, როდესაც თამაშს უყურებს, გაერკვეს თქვათ, როდის იყო წარმატებულად კონკრეტულად შესრულებული ეს კონტრაქტი. კარგი, დავიწყოთ, მოდით მიზანი რა არის კონტრაქტის. მე საერთოდ მომხრე ვარ იმის, რომ მწვრთნელებმა ხშირად დაუსვათ ხოლმე საკუთარ თავებს კითხვები და რა თქმა უნდა მოთამაშეებსაც. მიზანი კონტრაქტის არის მოვიპოვოთ ბურთი და გადავიდეთ შეტევაში, განვახორციელოთ კონტრშეტევა, ან შეიძლება დავაჯარიმოთ მოწინააღმდეგეს, სადაც ისევ თამაშს განვაახლებთ ჩვენ. მეორე მიზანი არის შეუნელოთ რაქი. მოვასწროთ გადაწყობა და მზაობა შემდეგი შეტევისთვის, რომ ვიყოთ მზად შემდეგი შეტევისთვის და არ დავკარგოთ აგრესია დაცვაში, ან მოვიგორიოთ შემდეგი შეტევა, დაცვაში არ დავკარგოთ აგრესიული და ვიყოთ ისევ დომინანტები თამაშში. რის ხარჯზე? ანუ უნდა დავფიქრდეთ მწვრთნელები და მოთამაშეებიც, ანუ რის ხარჯზე შეგვიძლია ვიყოთ ამ კომპონენტში ესეთი ეფექტურები. ანუ ძალა, რაზე ვიმუშაოთ როგორც მწვრთნელებმა, ანუ ძალის მომატებაზე მოთამაშეებზე, კუნთების განვითარებაზე, გადაწყვეტილების მიღების უნარი რომ გაუმჯობესოთ, ანუ ტვინის სავარჯიშოები ესე ვთქვათ და უნარები, ანუ ილეთი, რამოდენიმე ილეთზე. მე მაინტერესებს ხა თქვენი აზრით რა არის აქედან საჭირო და კარგი იქნება ჩატში თუ არ მომწევთ და ვერბალურად ანუ ვიტყვით პასუხებს თუ მოვისმენ. როგორ ფიქრობთ, რის ხარჯზე შეგვიძლია გავხდეთ ძლიერები ამ სამიდან? ალბათ გადაწყვეტილების მიღების ხარჯზე, სწორად თუ შევაფასებთ სიტუაციას. რა თქმა უნდა, კარგია. ანუ რაზე უნდა ვიმუშაოთ როგორც მწვრთნელებმა მოთამაშეებთან, მაშინ მწვრთნელებს დავსვათ ამ კითხვაზე. ანუ რა საჭიროებებს მოითხოვს? ძალა არ ჭირდება, ანუ მოთამაშეს ჭირდება, ხო? გადაწყვეტილება ითქვა, უნარები სამივეზე. სამივეზე ერთად, რა თქმა უნდა, ითქვა სწორი პასუხი. ეხლა შემდეგი კითხვა არის ესეთი. რომლის ნაკლებობა უფრო სახიფათოა დაცვისთვის თქვენი აზრით? ძალის. უბრალოდ ტვინის, იმიტომ რომ დიდი ალბათობაა რომ ჯარიმა აიღო. აბსოლუტურად გეთანხმებით, მეც მასე ვფიქრობ, ანუ გადაწყვეტილება ტვინი შეიძლება, ესე ვთქვათ, თუ ამ კომპონენტში მოიგოწლებს და არასწორ გადაწყვეტილებებს მიიღებს გუნდი, ძალიან კაცრად დაისჯება, ესე ვთქვათ, ჯარიმები და ჯარიმას რაც მოყვება, შეიძლება მოყვეს 3 ქულა, ან საკუთარ 22-ში შემოხვიდე და იქ მოგიწეს დაცვა და ბევრად უფრო სახიფათო ზონაში აღმოჩნდე, ამიტომ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ მოთამაშე, უნდა ვიმუშაოთ სამივეზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე რომ მოთამაშეებს კონდეთ იმის უნარი, რომ გადაწყვეტილება მიიღონ. სწორი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა. კონტრაქტი გადაწყვეტილება, ანუ რას ვითხოვთ, ხო? ბურთზე ვითამაშოთ, სივრცეზე ვითამაშოთ, ან გადავეწყოთ სწრაფად დაცვის ხაზში. მოთხოვნა არის ჩვენთან ესეთი, ანუ არ გვაქვს ისეთი გართულებული. ვინ თამაშობს კონტრაქტს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება ითამაშოს მბოჭავმა, შეიძლება ითამაშოს დამხმარემ, შეიძლება იყოს სხვა მოთამაშე, ანუ სიტუაციიდან გამომდინარე. და რახან ვიძახით, რომ სიტუაციიდან გამომდინარე, ესე იგი მოითხოვს რას? ისე უბრუნდებით იმას, რომ მოთამაშეს შეეძლოს ანალიზის გაკეთება სწრაფად და გადაწყვეტილების მიღება. დაცვა. ნუ ყველას მოგეხსენებათ, ხა კონტრაქტს როდის ვთამაშობთ, როდესაც დაცვაში ვართ. ძალიან მნიშვნელოვანი არის, ან საკუთარ თავს უნდა დაუსვათ პირველ რიგში კითხვა, როგორი ბოჭვა გვინდა რომ გაკეთდეს. როგორც მწვრთნელებმა, როგორც მოთამაშეებმა. ამაზე ალბათ ყველა ერთხელ შევთანხმდებით, რომ დომინანტი. რამდენი კაცი გვინდა ბოჭვაში, ხო? 2 ვიყოთ ჩვენ, 1 მოწინააღმდეგე. რა თქმა უნდა, გვინდა და ვცდილობთ. შემდეგი კითხვა რაც არის, ყოველთვის ვახწევთ ამ
ამ შედეგს რო ორდი ვიყოთ, რა თქმა უნდა, ვერა, აქედან გამომდინარე გვიწევს ერთი ერთზე ბოჭვის გაკეთება და თუ ერთი ერთზეც ბოჭვა არ მოხდება, მაშინ იქ კონტრაქტსაც ვერ მივიღებ და საერთოდ რაქიც არ იქნება. შემდეგი, ვინ თამაშობს კონტრს, როდესაც ერთი ერთზე ხდება ბოჭვა? თამაშობს ან ბოჭავი, ან შიდა კაცი. ჩვენთან მასია ყოველ შემთხვევაში. შიდა ერთი ნიშნავს მზვერავი. ამას კიდევ უფრო კარგად განვიხილავთ შემდეგ სლაიდებზე. გადაწყვეტილებას იღებს მზვერავი, ან უნდა დაზვეროს, ესე ვთქვათ, ინადიროს ბურთზე ან სივრცეზე, ან გადაეწყოს დაცვის ხაზში. გარე ერთი არ შემოდის კონტრზე 90%, ანუ არ ნადირობს. აი ხა უფრო ნათელი რო გახდეს ეს სურათი, აი შეხედეთ, არის ბოჭავი, შიდა ერთი, შიდა ორი, გარე ერთი, გარე ორი. ამ შემთხვევაში ნახეთ, ბოჭავი და მზვერავი თამაშობენ, არიან ძალიან აქტიურები და მზვერავი ხშირ შემთხვევაში ხდება მონადირე ბურთზე, ან სივრცეზე. ბურთის მიმართულება. შეხედეთ, ხმა შემოდის, ძალიან გთხოვთ, გათიშეთ მიკროფონები. შემოვიდა, ბოჭვა მოხდა, გარე ერთი არ შემოდის 90%. თუ შემოვიდა და გადაწყვეტილება მიიღო, ორი დავალება აქვს. წამოიღოს ბურთი, ან მინიმუმ 7 წამი უნდა შეაყოვნოს რაქი. სხვა შემთხვევაში მისი შემოსვლა იქნება არამართებული. შიდა ერთი ხდება მზვერავი. მზვერავი სწრაფად უნდა გადაწყვიტოს ინადიროს ბურთზე ან სივრცეზე, დაეხმაროს ბოჭავს, თუ ბოჭავი სივრცეზე ნადირობს, ან სწრაფად გადაეწყოს დაცვის ხაზში. ერთი ერთზე ბოჭვა ნადირობს ბოჭავი, ან მზვერავი, ანუ შიდა კაცი, გარე ერთი ნადირობს, თუ ფეხებთან დაეცა ბურთიანი მოთამაშე და ხედავს, რომ ძალიან დიდი შანსია, რომ ბურთი ამოიღოს. ანუ ესე ცალსახად, რომ გარე კაცი არ შედის კონტრაქტში, ეგეთი რამე არ არსებობს. ანუ გააჩნია სიტუაციას და ისევ მივდივართ იმაზე, რომ მოთამაშეებს უნდა შეეძლოთ გადაწყვეტილების მიღება, სიტუაციის სწორად შეფასება და გადაწყვეტილების მიღება. ეხლა გადავედით, როდესაც ბოჭვა არის 2-1-ზე და მივახციეთ ჩვენთვის სასურველ შედეგს, ანუ დავალება პირველ რიგში რაც არის ბოჭავი დაბლა და დამხმარე დარჩეს ფეხზე. დამხმარეს როლი კონტრაქტის დროს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ამ ორი კაცის ერთად ქმედება გვაძლევს რას, ხო? მოვიგოთ შეჯახება, მოვიგოთ უპირატესობის ხაზი და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, არ დავეცეთ ზურგზე. ვეცადოთ ყოველთვის თუ წავიქეცით, დავეცეთ მკერდზე. ელემენტარულად, აი ორი ადამიანი რო დავაყენოთ, რო დავაწვინოთ მიწაზე ერთი ზურგზე და ერთი მკერდზე, ნიშანი რომ მისცეთ, რა ვიცი, თუ რაღაცა ძალიან დიდი სხვაობა არ არის მათ წონაში და ფიზიკურ მონაცემებში, ყოველთვის ბევრად უფრო აქტიური გახდება ვინც მკერდზე წევს, ანუ უფრო სწრაფად ადგება ფეხზე, ვიდრე ვინც ზურგზე წევს. აქედან გამომდინარე, კონტრაქტში თუ ფეხზე არ დგახარ, მაშინ ვერ ითამაშებ კონტრაქტს. გავიაროთ ეხლა დამხმარეს როლი, რა ევალება ჩვენთან დამხმარეს. დამხმარე შედის ბურთის ზონაში, როგორც ხედავთ ამ სურათში და ცდილობს წაართვას ხელიდან, თუ არის ამის საშუალება, საერთოდ არ გადავიდეს კონტრაქტში. ამუშაოს ფეხები დარტყმის შემდეგ, მოაშოროს დამხმარეებს, ანუ მოწინააღმდეგე, ანუ ბურთიანი მოთამაშე და მოაშოროს თავის დამხმარეებს და მერე ინადიროს ბურთზე ან სივრცეზე, სიტუაციიდან გამომდინარე. შეიძლება დამხმარებ ხელებით დაკაჩოს, რომ მიწაზე მალე დააგდოს და შემდეგ ინადიროს ბურთზე. ეს არის ხოლმე ძალიან სახიფათო და მოთამაშეებს ამის განსაზღვრა კარგად უნდა შეეძლოთ. თუ მაგალითად დარტყმა ხდება, როგორ გითხრათ, სამკაციანი დარტყმა როცა ხდება ხოლმე მომზადებული დარტყმა, ესე ვთქვათ, აი უფრო კიდიდან არის ხოლმე ზოგი დარც ეძახის, ზოგი რა ვიცი, ზოგი ბრილიანტს ეძახის. მაგ შემთხვევაში აი ეს რომ ამან მიწაზე დაკაჩოს, იშვიათად მუშაობს ეფექტურად, იმიტომ რომ მას დამხმარე ყავს და რასაც აძლევთ, უბრალოდ ბურთიანი სწრაფად ეცემა ძირს და უფრო სწრაფ რაქს იღებს მოწინააღმდეგე. ეს ძირითადად გამოიყენება იმ შემთხვევაში, როდესაც ბურთიანი მოწყდება ხოლმე დამხმარეებს და მიწაზე რაც შეიძლება სწრაფად დააგდოს, რომ არ
ვერ მოასწრო მისმა დამხმარებამ მოსწრო და მერე ითამაშონ ბურთზე. ან შეიძლება დამხმარემ დაარტყას მხრით, რომ დაეხმაროს ბოჭავს, რომ არ წააგოს შეხვედრის ხაზი და გადაეწყოს დაცვის ხაზში. ანუ რატო ამახვილებ ესე ყურადღებას დამხმარეზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მოთამაშეებამდე იყოს მესიჯები მისული, რომ კარგად კონდეთ გაცნობიერებული რა როლი აკისრიათ მათ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოთამაშე ყოველთვის ეცადოს, რომ დაეცეს მკერდზე. ეს ბევრად უფრო მომგებიან სიტუაციაში გვაყენებს, რომ მე ვითამაშოთ კონტრაკი. აი ხა შეხედეთ ისე ორი ერთზე ყავს ბოჭავი, დამხმარე, მზვერავი და ხშირ შემთხვევაში ჩვენი მოთხოვნა არის ესეთი, რომ ბოჭავი უნდა იყოს ისეთ პოზიციაში, რომ შეეძლოს ნადირობა, ანუ გახდეს მონადირე. თუ ის მიწაზე დაეცემა, რა თქმა უნდა, ვერ იქნება მონადირე, ამიტომ თუ არის შემთხვევები, სადაც ეცემა, მაინც ხდება დამხმარეს მიწაზე დავარდნა, ყოველთვის უნდა ეცადოს, რომ ის დაეცეს მკერდზე, რომ გახდეს უფრო სწრაფად აქტიური. ანუ ბურთი გამოვიდა, ბოჭვაში არის ბოჭავი და გარე ერთი, რასაც ესენი ცდილობენ პირველ რიგში ამუშაოს ფეხები და მოაშოროს დამხმარეებს, ანუ A და B მოთამაშეს. ამ შემთხვევაში შიდა ერთის როლი რა გამოდის? შიდა ერთი ხდება ზვერავი, დამხმარე არის გარე ერთი და ისე უნდა ახსოვდეს, რომ დამხმარე ფეხზე და ხდება მონადირე. უნდა იყოს ისეთ პოზიციაში, უნდა ეცადოს ყოველ შემთხვევაში, რომ მას შეეძლოს ნადირობა. თუ ზვერავი შეატყობს, რომ ანუ რაქი მკვდარია, ესე ვთქვათ, არ ღირს შესვლა, მაგ შემთხვევაში ეწყობა გრძელ მხარეს. ბოჭავის სამიზნე არის მენჯიდან ქვემოთ. დამხმარე შედის ბურთის ზონაში და ამუშავებს ფეხებს. დამხმარეს მიზანია არ დაყოს შებოჭილ მოთამაშეს და დარჩეს ფეხზე. ანუ დამხმარე ხდება მონადირე, რაზეც ვისაუბრეთ. მონადირემ შეიძლება ინადიროს ბურთზე, სივრცეზე, ან სწრაფად აიღოს პოზიცია დაცვის ხაზში. ზვერავი შეაფასოს სიტუაცია და სწრაფად იღებს გადაწყვეტილებას. მონადირე თუ ბურთზე ჩაჯდა, იმ შემთხვევაში ზვერავი იჭერს მონადირეს. მონადირე თუ სივრცეზე თამაშობს, ზვერავი ეხმარება ან ნადირობს ბურთზე. თუ არ არის საჭირო შესვლა, არ უნდა შევიდეს და სწრაფად აიღოს ადგილი დაცვის ხაზში. ნუ ბოჭავი პოზიციას იღებს სიტუაციიდან გამომდინარე, რომელ მხარეს გადაგორდება და ასე შემდეგ. ისევ, სადაც ეხა არის აქ მაგალითი მოყვანილი, როდესაც ბოჭვაში არის ბოჭავი და შიდა ერთი, ვის რა როლი ევალება. შეხედეთ, ბოჭავი პირველი, ნუ რასაც ვთხოვთ, რომ ადრე არ შეხტეს, ამაზე ლევან მაისაშვილ ეს უფრო დაცვის მომენტი არის, ამაზე ლევან მაისაშვილმაც ბევრი ისაუბრა, როდის დაამოკლოს ინტერვალი, არ შეხტეს ადრე, იმიტომ ეს თუ ადრე შეხტება და პას მოხერხდება პასი, მაშინ გაიჭრება ჩვენი დაცვის ხაზი. თუ შევიდა ბოჭავი და შიდა ერთი ბოჭვაში. ამ შემთხვევაში ზვერავი ხდება შიდა ორი. ისევ იგივე როლებია, ცდილობს, რომ შიდა ერთი ფეხზე დარჩეს, არ დავარდეს და იყოს აქტიური, ამუშაოს ფეხები და თუ დავარდება, დაეცეს მკერდზე და არავითარ შემთხვევაში ზურგზე. ისევ იგივე სურათს ვიღებთ აქ. ეხლა განვიხილოთ ზვერავის როლი უფრო დაწვრილებით. ანუ ზვერავი, როგორც თქვის, არის ყოველთვის შიდა კაცი და მას სჭირდება გადაწყვეტილების მიღება სწრაფად. თუ ნადირობს დამხმარე ბურთზე, მაშინ დაიჭიროს, არ ჩავარდეს, ანუ ვინც ნადირობს ბურთზე, ნადირობს დამხმარე სივრცეზე, ამოიღოს ბურთი, ან დაეხმაროს სივრცის მოგებაში, თუ შეუძლია თვითონ ინადიროს და გახდეს მონადირე, მაშინ გახდეს მონადირე, ჩვეულებრივ ითამაშოს ბურთზე. რამდენი კაცია მიწაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყოველთვის უნდა შეაფასოს, თუ ხედავს, რომ ბოჭავიც და დამხმარეც მიწაზე არის და ორივე არიან პასიური, იქ შესვლა უკვე ძალიან სახიფათოა, იმიტომ რომ დაცვის ხაზში უკვე ძალიან მეტი დაცვის ხაზში უკვე უფრო ნაკლები მოთამაშე იქნება, თუ ესეც შევა კონტრზე
და ბურთი მაინც გავა, დაცვას მერე დაცვა დაკარგავს ესე ვთქვათ აგრესიას და ვეღარ იქნება ესეთი აგრესიული. ხშირ შემთხვევაში რა თქმა უნდა. ანუ რა არის დაცვის საფრთხე? შეაფასოს და გამოაცხადოს. მკვდარი რაქი, ანუ ჩვენ მკვდარ რაქს ეძახით, როდესაც უკვე რაქში შესვლას აზრი არ აქვს, ვაცხადებთ მკვდარია და ვეწყობით დაცვის ხაზში, ვიღებთ რაც შეიძლება მეტ აქტიურ მოთამაშეს. სწრაფად გადაეწყოს დაცვის ხაზში, ანუ იქიდან გამომდინარე ჩვენთან პრიორიტეტი არის მეტი აქტიური მოთამაშე ყავდეს დაცვის ხაზში. აქტიურ მოთამაშეს ვეძახით, რომელიც უკვე ფეხზე დგას, პოზიცია აქვს აღებული და მზად არის მოიგერიოს მონაწილეობა მოიღოს მორიგი შეტევის განეიტრალებაში, ესე ვთქვათ. ღლეტავის მთავარი ფაქტორები, ანუ უშუალოდ ვინც ბურთზე თამაშობს, ანუ ვინც ნადირობს, ხო? საჭირო არის სტაბილური საყრდენი, ფეხები განზე ან გადაბიჯებით. აი აქ ორ სურათს ნახავთ ახლა, სადაც ერთ შემთხვევაში ფეხები განზე აქვთ, მეორე შემთხვევაში ანუ გაყოფილ ფეხზე არიან, ეს სათამაშო პროცესია, ცოცხალი პროცესია და ჩვენ მოთამაშეები ორივენაირად უნდა შეეძლოთ თამაში, ანუ ამის მზა რეცეპტი ჩემი აზრით არ არსებობს, რომ გინდა თუ არა ფეხები აუცილებლად უნდა კონდეს გაყოფილი ან განზე, თავარი არის რომ საყრდენი იყოს სტაბილური. დაბალი ტანის პოზიცია, თვალები ბურთზე, ანუ ბურთს ყოველთვის ვაკონტროლებთ სად არის და თავი ხრებში ჩარგული, რომ არ მოხდეს თავში არ მოხდეს და ტრამვისგან იყოს ეს მოთამაშე დაზღვეული და აი გამოვიყენებ აქ ერთ გარე მინიშნებას, რაზეც გიორგი მაისურაძეს ჰქონდა ძალიან კარგი სემინარი. ტანის პოზიციას, ანუ ფანჯარა, არ უნდა დაუტოვოს ფანჯარა გადამყრელს, ბურთიანის დამხმარეს, საიდანაც ის შეუძრება და გაანეიტრალებს იმ მოთამაშეს, რომელიც თამაშობს ბურთზე. არასოდეს არ უნდა მისცეს ფანჯარა, ტანი უნდა იყოს დაბლა. და ხელები ბურთის ქვემოდან, ანუ თითებით არ ვიჭერთ ბურთს, როგორც არის ორივე სურათზე ნაჩვენები, თუ დააკვირდებით, თითები ჩვენ ბურთის ამოღება ძალიან გაგვიჭირდება, იმიტომ თითები ბევრად სუსტია, ვიდრე ხელები, ამისი რამოდენიმე ხერხი არსებობს, ზოგი იყენებს ეგრეთ წოდებული ჰუკს, როდესაც ხელი უნდა ამოსდოს, ზოგი ორივე ხელით იჭერს, ეს არის, ორივე ვარიანტი უნდა შეეძლოს მოთამაშეს და თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომელ მომენტში რომელი იქნება უფრო სარგებლის მომენტი. საიდან დავიწყოთ ახლა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უნარების ვარჯიში არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქვე მინდა თუ გვისმენენ ბავშვთა მწვრთნელები, ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავითვალისწინოთ უსაფრთხოება, იმიტომ რომ ეს არის კონტაქტური ვარჯიშია და თითქმის რა ვიცი, კონტრაკის ვარჯიში წინააღმდეგობის გარეშე ჩემთვის წარმოუდგენელია პირადად. ანუ შეიძლება რაღაცა უნარზე ივარჯიშოს, ბალიშებზე ინდივიდუალურად, მაგრამ აი ეს გადაწყვეტილების მიღება, როდის რა მიიღოს, რაც ჩვენ ვისაუბრეთ წინა სლაიდზე, რომ გადაწყვეტილების მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის და შეიძლება მაგან ყველაზე მეტად დაგვსაჯოს. მაგ შემთხვევაში ბალიშთან მუშაობის შემთხვევაში ვერ ვიღებთ შედეგს, რაც გვინდა. უსაფრთხოება რო გავითვალისწინოთ, ყოველთვის ვეცადოთ, რომ მოთამაშეები არ დავაშოროთ ძალიან ერთმანეთს, ეს არის კონტაქტური ნაწილი და მაქსიმალურად მიუახლოვოთ ერთმანეთს, რომ არ მოხდეს მოთამაშემ არ მიიღოს ტრაუმა. უნდა ვავარჯიშოთ, რა თქმა უნდა, ბოჭვაზე, თავარ ფაქტორებზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას, დამხმარეს როლზე და რა გინდათ საერთოდ თქვენმა დამხმარემ რო გააკეთოს, რა როლი აქვს, ანუ გინდათ თუ არა რომ ფეხზე დარჩეს, ეს მესიჯები უნდა იყოს მკაფიოდ მიტანილი მოთამაშეებამდე, ბურთის ამოღების უნარზე უნდა ვიმუშაოთ, რა თქმა უნდა, გადაყრა, ანუ გაყვანა კაცის სივრცის მოგება, როდესაც სივრცეზე ბრძოლობენ და კაცი უნდა გაიყვანონ, ანუ მოთამაშე უნდა გაიყვანონ, ბურთზე წინ გადავიდნენ და ჩვევები პასიურიდან აქტიურში, ანუ გადატენვა. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და იქიდან გამომდინარე ხა ამ ჩამონათვალში რა ხან ბოლოს არის, არ მინდა იფიქროთ, რომ ოდნავ მაინც უმნიშვნელოა ამ ყველაფერზე, შეიძლება თავისუფლად სათავეში მოვაქციოთ. მე
დაგისვავთ ეხა კითხვას, რა აკლია ეხლა ამ ჩამონათვალს, რაზეც უნდა ვიმუშაოთ მოთამაშეებთან თქვენი აზრით. ანალიზი. პირველივე მივიღეთ გადაწყვეტილების მიღება. ანუ უნდა გქონდეთ გადაწყვეტილების მიღების უნარი. გასათვალისწინებელი, ანუ რა არის გასათვალისწინებელი? როგორი ბოჭვა გაკეთდა? სად არის ბურთი, ანუ სამიზნე ამ შემთხვევაში ჩვენთვის? სად არის გადამყრელი? სად გაკეთდა ბოჭვა? ანუ მოედნის რა მონაკვეთში 15 მეტრიანში 15 მეტრიანს გარეთ და ასე შემდეგ. და ანალიზი გადაწყვეტილება რა თქმა უნდა. ბოჭვა. ნუ ყველას კარგად მოგიხსენებათ, ეხლა კონტრაკი ბევრად უფრო იოლდება იმ შემთხვევაში, როდესაც ბოჭვა არის დომინანტი და შეხვედრის ხაზის ჩვენგან წინ ვაგდებთ ბურთი არ მოთამაშეს. ამ შემთხვევაში ეს არის დაახლოებით პროცენტულად 80% ვთამაშობთ კონტრაქტს. 20% შეიძლება იყოს ისეთი სურათი, რომ არ ღირდეს კონტრაქტზე შესვლა. თუ ადგილზე არის შეხვედრის ხაზზე უფრო 40% ვთამაშობთ და 60% არა, თუმცა ეს კიდე გეუბნებით, ეს არ არის ზუსტი სტატისტიკა, ეს არის დაახლოებით, ეს არის ცოცხალი პროცესი და აქედან გამომდინარე შეიძლება რომელიღაც გუნდში ეს მონაცემები გაიზარდოს. ან შემცირდეს. პასიურ ბოჭვის შემთხვევაში, ანუ შეხვედრის ხაზის უკან, იქ მხოლოდ 20% შეიძლება იყოს ჩვენთვის სათამაშოდ, 80% მანდ უფრო ფიქრობთ, რომ დაცვის ხაზი მოვაწყოთ, რაც შეიძლება სწრაფად. სად არის ბურთი, ანუ სამიზნე. საით დავარდა ბურთიანი როგორი პრეზენტაცია გააკეთა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც კონტრაქტის თამაში დინდა, ჰორიზონტალურ მდგომარეობაში გააკეთა ბურთის პრეზენტაცია, ანუ ბურთი ახლოს დარჩა. თუ ბურთი ახლოს დარჩა, ახლოს არის სამიზნე და ვჯდებით ბურთზე. ოღონდ რა თქმა უნდა წესების დაცვით. თუ ვერტიკალურად, ანუ ინგლისური აის ეძახიან მაგას და ბურთი შორს არის, მაგ შემთხვევაში სამიზნე როდესაც შორს არის, ვთქვით გადავიდეთ სივრცეზე და ბურთი მოვიტოვოთ უკან. ჩვენი დავალება არის ესეთი, რომ 50-50-ზე ბურთზე არ ჩავიდეთ, სადაც შეიძლება რომ დავჯარიმდეთ. ანუ უფრო მეტი უნდა იყოს ალბათობა ბურთის წამოღების, ამითი ანუ რა მესიჯი მიდის მოთამაშეებამდე, რომ წინა სლაიდზე რაც იყო, რა არის თქვენთვის პრიორიტეტი დაცვის ხაზში გააჩნია. ჩვენთვის არის მაგალითად პრიორიტეტი, რაც შეიძლება მეტი მოთამაშე აქტიური ფეხზე, რომ დაცვის ხაზი იყოს შემდეგ აგრესიული. თუ 50-50-ზე ბურთზე მოიყრებ და ის ბურთი მაინც გავა, ამ შემთხვევაში შეიძლება დიდი პრობლემა შეგვექმნეს დაცვის ხაზში და მოგვიწიოს უკან სირბილი, მე ვერ ვიქნებით ისეთი აგრესიული. გადამყრელის როლი. სად არის გადამყრელი? გადამყრელი შორს არის, ვთამაშობთ ბურთზე, რა თქმა უნდა. გადამყრელის ტანის პოზიცია, ანუ ესეთი მესიჯი არის, თუ ხედავ მუცელს ან კერტს, აი წინა სლაიდზე რაც ვისაუბრებ, თუ ხედავ რომ ფანჯარა არის, შეგიძლია შეძვრე, მაშინ შევდივართ. გადამყრელი თუ კარგად დგას და თქვათ მარტო არ არის გადამყრელი, მაგას ვეძახით რომ ანუ მკვდარია რაქი და ვეწყობით დაცვის ხაზში და აღარ შევდივართ, რათა წეგან რაზეც ვისაუბრეთ, დაცვის ხაზში აგრესია იყოს უფრო ძლიერი. გვაქვს ესეთი წესი. ჩვენი ზურგი მოწინააღმდეგის კერტს ქვეშ. ყოველთვის უნდა ვეცადოთ, თუ შევდივართ კონტრაქტში, ჩვენი ზურგი იყოს მოწინააღმდეგის კერტს ქვეშ. თუ ჩვენი მკერდი იქნება მოწინააღმდეგის ზურგ ქვეშ, თუ ჩვენი მკერდი იქნება მოწინააღმდეგის ზურგ ზემოდან, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა წამგებიან პოზიციაში ვართ და აზრი არ აქვს შესვლას. სად გაკეთდა ბოჭვა? 15 მეტრიანში და სხვადასხვა სტრატეგია არსებობს კონტრაქტის თამაშში, შეიძლება გუნდებს სხვადასხვანაირად კონდეს ეს სტრატეგია მოწყობილი, ჩვენთვის პირადად სეზონაში კარგი ბოჭვა უდრის მეტ თავისუფლებას. რატომ? ერთი რომ კიდიდან დაცვა შეიძლება მეტ თავისუფლება, ანუ კიდიდან დაცვის დროს უფრო სწრაფად ავდივარ და ჩვენ უკვე სივრცეზე დომინირებ და შეიძლება ერთით ან ორი კაცით მეორე კიდეზე თავისუფალი იყო, მეტნი იყვნენ, მეტობა ქონდეთ, მაგრამ ჩვენ ეს სივრცე უნდა შევჭამოთ ისე რომ ბურთი არ ჩავიტანოთ და ნაკლებისია საფრთხეა ესე დროს
ხოლო როდესაც ცენტრში ან 15 მეტრიანის გარეთ არის ბურთი, იქ უკვე მეტი სიფრთხილე გვმართებს. ანუ გარეკაცის როლი ხდება ძალიან მნიშვნელოვანი, ამას შემდეგ სლაიდებზეც ვნახავთ, რას გულისხმობ, რომ თუ არასწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და გარეკაცი შევა, კიდევ უფრო დიდი პრობლემები შეგვექმნება. საწყის ფაზებში კონტრს არ ვთამაშობ, თუ დომინანტი ბოჭო არ გაკეთდა, შეიძლება რომელიმე გუნდს კონკრეტული მოთამაშე ან მოთამაშეები ორი ან სამი მოთამაშეს მისცეს მეტი თავისუფლება, თუ ეს მოთამაშეები არიან ძალიან მაგრები უშუალოდ ამ კომპონენტში, მაშინ შესაძლებელია, მე არ ვიძახი, რომ აუცილებლად ესე ვთქვა, რომ მეტი თავისუფლება მისცეს, სადაც ის რაქთან ახლოს მოხდება, იმას კონდეს მეტი უფლებები კონდეს, რომ შევიდეს კონტრაქტში. თუმცა, რა თქმა უნდა, მისი ქმედების კოეფიციენტი უნდა იყოს მაღალი. და სათამაშო ზონების გათვალისწინება, ამაზე ლევან მაისაშვილმაც ილაპარაკა თავის სემინარში, როდესაც დაცვის სემინარი იყო, რა დავალებები აქვს, თქვა, სადა აქვს წნეხის ზონა მოწინააღმდეგეზე, სად დახრჩობის და ასე შემდეგ, ანუ როგორც წესი, როდესაც მოწინააღმდეგის 22-ში ფიქსირდება რაქი იმათი, იქ უფრო აგრესიულები ვართ, შევდივართ, ვაწუხებთ, რომ რაღაც შეცდომა დავაშვებინოთ, ან ფეხი არ დავარტყმევინოთ კარგად და ასე შემდეგ. ახლა რა ვიგულისხმე, როდესაც ვიძახითო სეზონაში, როდესაც ბურთი გადის, რატომ არის უფრო მეტი თავისუფლება. აი ნახეთ, სეზონაში აქ რა თქმა უნდა, კონტრი მეტი თავისუფლება არის, ერთი იმიტომ, რომ შესაძლოა გადამყრელმა დაიგვიანოს და ადვილად მოვიპოვოთ ბურთი, მეორე დაცვის ხაზის რაოდენობა უფრო ნაკლებად გვაინტერესებს, რადგან კიდეზეა ბურთი და აგრესიულად ავად წინ და არ გამოვაყენებინებთ იმ რიცხობრივ უპირატესობას, რაც თქვი და კიდიდან სწრაფად ხურავთ. ყველაზე წამგებიანი პოზიციაც რო განვიხილოთ, როდესაც სეზონაში არის რაქი, რა თქმა უნდა, მე არ გულისხმობ თუ უკან ვირბინეთ და ხაზი გაგვიჭრეს და ეს მე ვიძახი, როდესაც არ აგებ უპირატესობის ხაზს. აი განვიხილოთ ახლა ეს სიტუაცია, ჩემი აზრით, ყველაზე ცუდი სიტუაცია შეიძლება იყოს, როდესაც იმდენივე მცველი არის მიწაზე, რამდენიც შემტევი არის შემოსული რაქში. როგორც ხედავთ, 3 მოთამაში არის შეტევიდან, 3 ჩვენი მოთამაში არის გათიშული გდია, გამოთიშული თამაშიდან თქვა და არის პასიურ მდგომარეობაში, მაგრამ ბურთი არის 15 მეტრიან ზონაში. პირველი დაცვის ხაზის რაოდენობა კიდიდან სწრაფად ხურა. აქედან ბურთი რომც გავიდეს და ეცადონ სეზონაში წაღება, დაცვა ასწრებს მის ჩახურვას და შეიძლება არ გამოაყენებინო ეს ზედმეტი მოთამაში. რასაც ვერ ვიტყვი და აქ აკეთებ შეჯახებას და უშლი შეტევას. რასაც ვერ ვიტყვით და უფრო მეტად ფრთხილები ვართ ჩვენ, როდესაც ბურთი გადის და რაქი ხდება შუაში. თუ ბოჭვა მოხდა აქ და გარეთა კაცი შევა, ხედავთ უკვე გარედან, როდესაც შუაში არის რაქი, თუ ჩვენ თანაბარი რაოდენობით არ ვართ მინიმუმ და სივრცეები კარგად არ აქვს აღებული, შეიძლება თანაბარი რაოდენობას ვიყოთ, მაგრამ თუ სივრცეები დიდია, აგრესიულები დაცვაში მაინც ვერ ვიქნებით, ხო? აი ამ შემთხვევაში, თუ შევიდა მოთამაშე, იმ შემთხვევაში თუ თუ ერთი კაცის უპირატესობა იყო კიდეზე და მის გამოსაყენებლად დრო არ ჰქონდათ, აქ უკვე ერთი პასი, ორი პასით შეიძლება ეს მოთამაშე გააქტიურდეს. ანუ გაცილებით უფრო რთულდება დაცვა. ანუ თუ გარე კაცი შევიდა, რაზეც წინაზე აუცილებლად ბურთი უნდა წამოიღოს, ან მინიმუმ 7 წამი შეაჩეროს, რაკი რომ გადაწყობისთვის დრო მოეცეს და ის თუ თქვა პასიურ მდგომარეობაში დარჩა, სხვა მოთამაშეებს მიეცეს იმის დრო, რომ გააქტიურდნენ და გააკეთონ გადაწყობა. ეს რამე კითხვა თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით, მოგისმენთ. სანამ შემდეგ სლაიდზე გადავალ, რამდენად გასაგებად ახსენით თქვენთვის. თუ კითხვები არ იქნება, გადავალ შემდეგ სლაიდზე. კარგით. ეხლა მინდა რამოდენიმე ვიდეო განახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია დამხმარეს როლი ბოჭვაში. ეს ეხლა ისე ვთქვა, ცოტა დაცვის იმას ვეხები, მაგრამ ნახავთ დამხმარეს როლს. The guys that have come in But they do the job as James Bollard carries into 22, he gets thumped in the tackle though, and that's the შევიდა ბურთი ზონაში და როგორც ხედავთ, არც მიიღეთ კონტრაქტი. იგივე important for me.
great steal. Sia. ხევაში ხელიდან ამოაცალა დამხმარე ბურთი, არ მივიდა კონტრაკამდე, ჩვენი მიზანი რაც იყო რომ ბურთი მოგვეპოვებინა, მივიღეთ. რატომ გავუსვი იქ ხაზი მკერდზე დავარდნას და რატო არის მნიშვნელოვანი მკერდზე დავარდნა ეს Ground again, O'Sullivan goes in quickly, clears the ball, and there's that Georgian defence. And now they walk over the top and they win the counter ruck. Georgia. Possession was there, and so yellow. როგორც დაინახეთ, აი ამ ვიდეოს კიდევ გავამეორებ, შეხედეთ. Control again, O'Sullivan goes in quickly, clears the ball, and there's that Georgian defence. And now they walk over the top and they win the counter ruck. Georgia. Possession was there, and so yellow. უფრო სწრაფად გააქტიურდნენ. აქტიურ პოზიციაში უფრო სწრაფად მოვიდნენ, შეუშალეს ხელი და რამაც მიგვიყვანა იმ შედეგამდე, რომ ბურთი მოვიპოვეთ. და ეს არის ერთ-ერთი დამეთანხმება ლადოც, ეს არის ერთ-ერთი ჩვენი საყვარელი კონტრშეტევა, რაც კი განხორციელებულა. ბოლომდე უნდა გეჩვენებინა. ხო, ეგ შენაჩვენე და მაგიტო აღარ გავუშვი. ამის საუკეთესო მაგალითს ახლა განახებთ კიდევ კერძე დავარდნის. ეს არის, აი შეხედეთ, მიუხედავად იმის. ოდიშით. ხმას მინდა ჩაუწიოთ, თორე ჩემი ხმა აღარ ისმის. აი ხა დააკვირდით ამ ვიდეოს მიუხედავად იმისა, რომ არ ხდება დომინანტი ბოჭვა. ერთი ფაქტორი არის, რომელსაც ბექსონა აკეთებს ძალიან კარგად. კერძზე დავარდნის დროს კერძზე ეცემა და რამდენად ეფექტურად იყენებს ამას. და უკვე აქტიურია. და წამოიღო ბურთი. ეხლა ბექსონა რო დავარდნილიყო ბოჭვის მერე გვერდზე, ესე ვთქვათ, მას მოუწევდა გადაგორება, მერე ადგომა და აქ დაიკარგებოდა ძვირფასი წამები, რაც უკვე ფაქტიურად გაანულებდა შანსს, რომ მას ბურთი მოიპოვებინა. სივრცეზე ნადირობა, რას გულისხმობს სივრცეზე ნადირობა? დაარწა იქ, სადაც ოდიშით. დაარწა იქ, სადაც მოწინააღმდეგე არა უნდა ჩავხუროთ, არა უნდა ჩავხუროთ ამ სიტუაციიდან, არა უნდა ჩავხუროთ. ბურთის გამოტანის საშუალება, გადასარევი ვიყავით მომწონში თამაში. როგორც ნახეთ, ხედავთ, ანუ არავის ბურთზე არ უთამაშია, იმ სამი მოთამაშედან სამივე მითამაშა ინადირა სივრცეზე. ანუ გადავიდა ბურთზე წინ, რამაც მოგცა იმის საშუალება, რომ მე ბურთი მოგვეპოვებინა და განვახორციელოთ კონტრშეტევა. ეს არის აი ხა კაჭარავას თამაში დააკვირდით, ძალიან მაღალი დონის კლასს აჩვენებს, ესე ვთქვათ, ძალიან მაგრად თამაშობს ბოჭვის შემდეგ დააკვირდით კაჭარავას ქმედებებს. ანუ როგორც ნახეთ, ბოჭვა წამოდგა და ინადირა სივრცეზე, ანუ ბურთი ახლოს კი არ იყო, ანუ გადავიდა სივრცეზე ინადირა, რამაც მე გუნდს მოუტანა ბურთი. ძალიან მაგარი მუშაობა იყო, ძალიან სწრაფად გადავიდა პასიურიდან აქტიურ სიტუაციაში, რამაც ჩემი აზრით ეს იყო გადამწყვეტი, რომ ეს ბურთი წამოვიღეთ. რომ არა კაჭის ესეთი თამაში ამ ბურთის წამოღების შანსები გაცილებით ნაკლები იქნებოდა. ერთხელ კიდევ რო ვნახოთ, შეხედეთ, წამოდგა, გადაიარა. დაკაჩვა, დაგდება, როდესაც დამხმარესზე ვსაუბრობდი, ანუ იქ იყო ერთ-ერთი ვარიანტი, რომ დაკაჩოს ბურთიანი მოთამაშე, რომ მიწაზე დააგდეს, რომ დააკვირდით თორნიკე ჯალაღონიას, ეხლა ჩემი აზრით ეს მოთამაშე საუბრობდით სხვადასხვა ამ ჩართვამდე, გამოირჩევა თავისი მაღალი სათამაშო ინტელექტით და კარგად ასრულებს ყოველთვის. For Sylvester. There's that defence again. They're not missing too many tackles, are they? Georgian team, and they've stolen the ball again. ამ შემთხვევაში, ანუ თოკამ კი არ დაარტყა მხარი და ფეხები ამუშავა, მან შეაფასა სიტუაცია, რომ შეეძლო დაეკაჩა და ბურთი, ანუ მიწაზე სწრაფად დაიგდო და ჰქონდა შანსი ბურთზე თამაშის, შეასრულა და ძალიან კარგად ასრულა. შეხედეთ?
გაარტყა ხელებით. There's that defense again. They're not missing too many tackles, are they? Georgian team, and they've stolen the ball again. ოდნავ ძირს დაკაჩა და ბურთი ამოიღო. გადამყრელი სტანის პოზიციაზე, როდესაც საუბრობდი, ეს ვიდეო მინდა განახოთ. ეხლა ისე ჯალაღონი არის. Taking a nice tackle and the ball is there. The counter ruck comes in from Georgia and it's a good one. დავაბრუნებ ამ ვიდეოს. He's taking a nice song. He's taking a nice tackle and the ball. რატომღაც ვერ დავაპაუზე, არ დაპაუზე. Georgia and it's a good one. რაზეც ვისაუბრეთ, შეაფასა თორდიკემ დაინახა რომ იყო ფანჯარა შესაძრომი, შეძურა ფანჯარაში, შეუქმნა დისკომფორტი. ყოველ შემთხვევაში ეს ბურთი რომც არ წამოგვეღო და კონტრაკი ვერ მოგვეღო, მინიმუმ მივიღებდით იმას, რომ უფრო მეტ მოთამაშეს მოვიყვანდით რაქში. რაც ესე ვთქვათ, მათ შეტევის რაოდენობას მოაკლდებოდა და დაცვისთვის ეს იქნებოდა ხელსაყრელი პოზიცია. ეხლა მინდა გადავიდე ვარჯიშებზე, როგორ შეგვიძლია მივიღოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა ეს გვიწევს დისტანციურად ვარჯიშების ნახება ისე ვარჯიშობთ, ვიდეო მაგალითებს განახებთ, ეს არის ბავშვების მწვრთნელებისთვის ძალიან მარტივი და ძალიან საჭირო ვარჯიში. Stage 2 contact conditioning body surf. მთავარი ფაქტორები რომ მიწიდან ადგომა უნდა მოხდეს მენჯის ხარჯზე. ძალიან მარტივად ნახეთ. შეჯიბრი არის უბრალოდ მიწიდან ვინ უფრო სწრაფად ადგება მწვრთნელის ნიშანზე. ზოგიჯერ არასწორადაც დგება. Stage 2 contact conditioning tackle jackal. ეს ბოჭვის მერე სწრაფად წამოდგომა და გააქტიურება ბურთზე თამაშის. ანის პოზიციაზეც ამახვილებენ აქ ყურადღებას, დავარდნა სწრაფად მიწიდან წამოდგომა. აქ ეხლა ბურთს არასწორად იჭერენ ჩემი აზრით, მაგრამ აქ ალბათ ამაზე ეხლა არ მუშაობენ. ეს მთავარი ფაქტორი არ აქვს მიწიდან. მარტივი, რომელიც შეგვიძლია გახურებაშიც ჩავრთოთ, შეგვიძლია მოვიგონოთ რაღაცა უფრო სახალისო გავხადოთ, ეს უკვე ყველა მწვრთნელმა უნდა თავის საჭიროებიდან გამომდინარე მოარგოს და მე პირადად ვთვლი, რომ ჩვენს მიერ მოგონილი ვარჯიში ყველაზე ეფექტური არის, როდესაც ჩვენ ვიცით კონკრეტულად რაზე გვჭირდება ვარჯიში და როგორ შეგვიძლია მივიღოთ, თუ ვარჯიშს მოვიგონებთ, შეგვიძლია ჩვენ ზუსტად იმ პრობლემაზე ვიმუშაოთ, რაც არის საჭირო, ვიდრე copy-paste-ით წამოვიღოთ რაღაც ვარჯიშები YouTube-დან იგივე. ეს არის უფროსებში, ეს შეგვიძლია, არ ვიცი, მოთამაშეებმაც გაითვალისწინოთ, რაზე მუშაობენ, ფიზმომზადების მწვრთნელებს შეუძლიათ ეს მოთელვაში ჩართონ. Hips are coming up first, so he's staying in that nice slow position. If there was a ball, როგორც ხედავთ, ანუ მიწიდან სწრაფად წამოდგომაზე, ხო? აი მე მაგალითად ჩემ აზრს ვიძახი, ჩემთვის როგორც რაგბის მცველისთვის, ჩემი აზრით ეს უფრო ბევრის მომცემი იქნება, ვიდრე ვთქვათ მიწიდან აზიდვების კეთება. როგორ იყენებენ ბურთს და შესანიშნავი ვარჯიშია, ვინც კარანტინში ხართ და გაქვთ საშუალება, ეხლა ესე ვთქვათ და სახლიდან არ გადიხართ. ოღონდ გადაგორება, თვითონ ბურთი აიძულებს, რომ სწრაფად ადგეს ფეხზე. ანუ პასიურიდან გადავიდეს აქტიურში, რაც შეიძლება სწრაფად. ფეხების პოზიცია, განიერი ყარის საყრდენი. და ეს ყველაფერი ჩვენ ისეც ვიცნობთ ერთს, ეს ბურთიც არ ჭირდება. კი, ბევრს ვიცნობთ ეგეც. გადავიდეთ შემდეგ ვარჯიშზე, აი რომ ტანის პოზიციაზე ეს ვარჯიში ვნახე და ძალიან მომეწონა და ეს მაშინვე მომივიდა აზრები თუ როგორ შეიძლება. ეხლა დააკვირდით. In this exercise, two defenders look to counter ruck against the opposition's primary support.
3 players approach from the side of the square. The player in the suit looks to seal onto the tackle bag. The 2 remaining players enter through the gate, looking to counter-ruck the sealing player off the bag. ამ ვარჯიშს როგორ მოვარგებდი მე მაგალითად, ხო? აქ ხა არის სურათი, ესე ვთქვათ, შემტევებმა წინასწარი მცველებმა იციან წინასწარ როგორი სურათი დახვდება წინა, ყოველთვის ერთი შემტევი მიდის, ანუ ვინც რაკს აფიქსირებს, ხო? შეგვიძლია ვცვალოთ, ხან 2 გაუშვათ, ხან ტანის პოზიცია ისეთი გავაკეთებინოთ, რომ ძალით ფანჯარა დავატოვებინოთ ღია, ვამუშაოთ გადაწყვეტილებაზე მოთამაშეები, ანუ არ იყოს მარტო ის მითითება, რომ უნდა ეხა ადგე და უეჭველი შეხვიდე გადაყარო. ძალიან კარგი გიომ ძალიან ბევრი ილაპარაკა ამაზე, მაისურაძე, ანუ კოგნიტიურს თუ გავხდით უფრო და უფრო მეტ საფიქრას მივცემთ, მაგ შემთხვევაში მივიღებთ უფრო გადაწყვეტილების მიღებ მოთამაშეებს, რაც ძალიან საჭიროა, ესე ვთქვათ. შეიძლება 2 მოთამაშე მიუშვა, შეიძლება 1 მიუშვა, შეიძლება ტანის პოზიცია კონდეს მაღალი, თუ ხედავთ რომ ვთქვათ, თუ მოთამაშეები დაინახავენ რომ 2 არიან და კარგი, ანუ მკვდარი არაქი აღარ შევიდნენ და გადაეწყდნენ უბრალოდ დადგნენ და ძალიან, ნახეთ, მოედნის ძალიან პატარა მონაკვეთი გჭირდება. არაფერი განსაკუთრებული რაღაცა ეკიპირება ამაში არ გჭირდება ბურთი, შეიძლება არ იყოს ეს შესაბოჭი ტომარა და იყოს ჩვეულებრივი საკონტაქტე ბალიში, შეგვიძლია მინიმალური ინვენტარით მივიღოთ ჩემი აზრით ძალიან საჭირო და ძალიან კარგი ვარჯიში, რომელიც იქნება ილეთის შესრულებაზეც, გადაწყვეტილების მიღებაზეც და ასე შემდეგ. ამით უკვე რთულდება უკვე თუ კაცთა გუნდებთან მუშაობთ ან მოვამზადეთ უკვე ამისთვის და უკვე მზად არიან, შეგვიძლია მე უფრო გამოვიყენოთ სხვანაირი ვარჯიშები, მაგალითად როგორიც არის ეს, ძალიან საინტერესო ვარჯიში არის. უკვე შემოაქვს ორთაბრძოლები, შემოდის ორთაბრძოლები. აი ეს ვარჯიში მომწონს ძალიან, ვარჯიშს დააკვირდით. ესეც აი როგორ შემიძლია მივიღო თქვა ისეთი სურათი, რომ უპირატეს მდგომარეობაში ჩავაყენო ბოჭავი. ან პირიქით, ხო? მაგალითად და შემდეგი ვიდეო რო იქნება აი მაგალითად ეს მოთამაშე რომელიც წვევა შემიძლია მოუთხოვო ამას რომ დავაწვინო წინასწარ ან გვერდზე ან ზურგზე ამ შემთხვევაში მივიღებ რას ანუ მის გააქტიურებას ანუ თამაში ჩაბმას უფრო მეტი დრო დაჭირდება ამით მივცემ უპირატესობას ვთქვათ მცველს ანუ ვინც უნდა ითამაშოს ესე ვთქვათ კონტრაკი ამ შემთხვევაში კი ორივე მცველი არის მაგრამ ბოჭვის შემდეგ ვინც თამაშობს კონტრაქტს შეიძლება პირიქით ამას მივცე უპირატესობა ანუ მკერდზე დავაწვინო და მოთამაშეს მოუთხოვო თუ ხედავ რომ იმან უკვე ბურთი აიღო შენ ტყუილად ბურთზე ნუღარი თამაშებ ანუ მიიღო სწორი გადაწყვეტილება ესე ვთქვათ სხვადასხვა ვარიანტები რაც ჩვენ გვინდა იქიდან გამომდინარე შეიძლება ორი დაწოს ან ორი დაწოს თავისუფლად მე ამოვა კონტრაქტს აღარ ითამაშე პრემიერი ვარჯიში რაც მოთამაშეს ანუ აძლევს რა ანუ წახალისებს იმაში რომ რაც შეიძლება პასიური რაც შეიძლება მალე გადავიდეს პასიური სიტუაციიდან აქტიურში ანუ გახდეს აქტიური ანუ მიწაზე თუ დიდი ხანი დარჩება მბოჭავი მაგ შემთხვევაში მას შანსიც არ ექნება ბურთის ამოღების თუ ხედავთ რომ ეხა თუ ან ბავშვებთან მოშავთ ან მოზარდებთან რომ ეხა 10 ბოჭვა გააკეთა და ვერც ერთი ბურთი ვერ ამოიღო, მაშინ უკვე სხვაგან უნდა დავიწყოთ, ხო? შეიძლება მეორე მოთამაშეს რაც თქვი, ზურგზე დავაწვინოთ და ასე შემდეგ, ან ოდნავ დავაშოროთ ბალიშს, რომ მეტი მანძილი კონდეს გასავლელი. ეს ყველაფერი ჩვენ უნდა ვმართოთ. აქ უკვე რაზე აკეთებენ აქცენტს? დიდი ნაბიჯით უნდა შემოვიდეს, თუ გვინდა რომ ჩვენ განიერი ბაზა მივიღოთ და საყრდენი იყოს სტაბილური ჩვენ თუ პატარ-პატარა ნაბიჯებით მივალთ, მაშინ
ჩვენ უფრო მეტ დროს დავკარგავთ, რომ მე იქიდან მოკლე ნაბიჯებიდან გადავიდეთ განიერ საყრდენზე. ანუ პირველი ნახეთ ადგომის დროს a big leap with your first foot, okay? If you're using too many feet, you're shuffling, you're wasting time. What we're trying to do is limit the time that you have to bounce to your feet. Okay, ready? Go! აი საინტერესოა ძალიან. Nice. მუშაობს როგორც მცველი, ასევე შემტევი გადაყრაში, ხო? და ორმაგი სარგებელი გაქვს, ესე ვთქვათ, ურთნელს. A big leap with your first foot. ეს არის მოთამაშეებისთვის, ჯენ ჰასკელის ვარჯიშები არის, რომელიც მინდა მოთამაშეებს დავანახოთ თუ რა საშუალება აქვს, რომ ექსტრაზე იმუშაონ, ან ექსტრას რასაც ვეძახთ, ანუ დამატებითი სავარჯიშო, სადაც არ ჭირდება ადამიანური რესურსი ბევრი, სულ არიან ფორმი. რამდენს მუშაობენ ისეთი ვარსკვლავები თავის თავზე, როგორც ხედავთ, ხან განიერი საყრდენი უწევს, ხან მე გადაბიჯება მოუწევს, აი ხა გადაბიჯება მოუწევს მაგალითად. მუშაობს დომინანტი ბოჭის მერე კონტრაქტზე. ამ შემთხვევაში უკვე დომინანტი ბოჭო არ არის, ნახეთ, ვერდიდან უვლის. სხვადასხვა ვარიანტები. მიწიდან ადგომა რო სწრაფად მოუწიოს. ბოჭვა სივრცეზე როცა ნადირობს, უამრავი ესეთი ვარჯიშების მოგონება შეგვიძლია ჩვენ თვითონ არ უნდა შევზღუდოთ მწვრთნელებმა ამაში საკუთარი თავები და უნდა ვცადოთ ყოველ შემთხვევაში სიახლეების არ უნდა შეგვეშინდეს, რა თქმა უნდა იყოს პირველ რიგში უსაფრთხოება დაცული და ასე შემდეგ. მინდა რამოდენიმე რეკომენდაცია მოგცეთ. თუ არ ვიცით წესები კარგად, რა თქმა უნდა, ვერ ვავარჯიშებთ კონტრაქტზე და მოთამაშეებსაც უნდა შევასწავლოთ წესები, რომ თავი დავიზღვიოთ შეცდომებისგან და დაცვაში აღებული ჯარიმებისგან. ამისათვის საუკეთესო საშუალება არის მსაჯების ჩართვა ვარჯიშში. ეს, რა ვიცი, ჩვენ ნაკრებში პირადად ძალიან კარგად თანამშრომლობთ მსაჯებთან, დიდი მადლობა მინდა მათ გადაუხადო, ისინი არასოდეს არ იზარებენ, სხვათა შორის და ყოველთვის დიდი ენთუზიაზმით მუშაობენ ამაზე და არა მარტო სანაკრებო, კლუბშიც მე პატარძეულში ხშირად ჩამოსულან, ანუ რამოდენიმე ვარჯიშზე ყოველ შემთხვევაში ჩამოსულან მსაჯები, რამდენჯერაც მithქვიათ, მათგან უარი არ მემიღია. როდესაც კონტაქტური ვარჯიში მაქვს, მინდა კონტრაქტზე ვიმუშაო, ან რაქზე, ან ისეთ საკითხებზე, სადაც მსაჯი მჭირდება, ყოველთვის არასოდეს არ დაგზარდნენ და ყოველთვის გვეხმარებიან საწვრთნელ პროცესში. იმიტომ რომ არ უნდა ვამსაძოთ ჩვენ არაკომპეტენტური, ამან შეიძლება პირიქით ზიანი მოგვიტანოს, მან თუ ყურადღება არ გაამახვილა იმაზე წესების დაცვაზე, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მოთამაშეებს არასწორი ჩვევებისკენ უბიძგოთ, ანუ განუვითაროთ, მისი გადაჩევაც მერე ძალიან ძნელი იქნება. გავაკეთოთ ანუ ცვლადი კოგნიტიური ვარჯიშები, ესე ვთქვათ, მაქსიმალურად სავარჯიშო პროცესი იყოს ცოცხალი, არ უნდა იყოს მარტო მიცემული მზა რეცეპტები, რომ აი ხა შენ უნდა ადგე და ბურთზე ითამაშო, ანუ შეუქმნათ ხელოვნურად ისეთი სიტუაციები, რომ ხან ბურთზე მოუწიოს თამაში, ხან სივრცეზე მოუწიოს, ხან საერთოდ არ შევიდეს კონტრაქტში. ისეთი ვარჯიშები უნდა დავგეგმოთ, რომ აი ამ უწევდეთ მოთამაშეებს გადაწყვეტილებად, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში მე სლაიდის ბოლოსკენ ვიტყვი მე პირადი გამოცდილებიდან.
გადაიღე ვარჯიშები, ეს არ არის აუცილებელი რომ იყოს რამე ძვირიანი აპარატური, თუ არის საშუალება დრონით და ვიდეოკამერებით, რა თქმა უნდა, მაგას რაჯობია, მაგრამ შესაძლებელია ჩვეულებრივი პლანშეტით და შეიძლება ტელეფონითაც, რატომაც არა, იმიტომ რომ მოთამაშეს როდესაც ანახებ ვიზუალურად მის ქმედებებს, ბევრად უფრო ადვილად აღიქოს მე ის თავის შეცდომებსაც, დადებით ქმედებებსაც და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან გეხმარება ჩვენ მაგალითად ჩემთან ახლა 15 წლამდე აკადემიაში, ელიტ აკადემიაში ვმუშაობთ და ყველა ვარჯიშს ვიღებთ და მე ჯგუფში რო იტვირთება, ყველა მოთამაშე უყურებს. და მოთამაშეები, ასე ვთქვათ, მოთამაშეები უფრო კარგად აცნობიერებენ თუ რა გამოუვიდათ კარგად, რა შეეძლოთ უკეთესად გაეკეთებინათ და ესე ვთქვათ, რამდენჯერაც მე რაღაცა ვარჯიშს მე კითხვა-პასუხი ყოფილა და რაღაც კითხვები დამისვია, ბევრად უფრო კარგ სწორ პასუხებს ვიღებ ხოლმე, მაგ შემთხვევაში, როდესაც მათ უკვე ნანახი აქვთ, გააზრებული აქვთ, გაცნობიერებული აქვთ თავისი შეცდომები. ზოგჯერ შეიძლება მოთამაშე რაღაცას აკეთებდეს, მაგრამ თვითონ რო ვერ ნახავს რა გააკეთეს, ანუ ქვეცნობიერად გეთანხმებოდეს მწვრთნელს, თავს გიქნევდეს, მაგრამ თუ არ ნახა, ვერ გაითავისოს რაზე ესაუბრები და რა პრობლემა აქვს მას. ანალიზი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ თუ ანალიზს არ გავაკეთებთ, ჯერ პირველ რიგში ანალიზს ვერ გავაკეთებთ თუ არ გადავიღებთ. შეიძლება ჩვენ მოგვატყუოს თვალმა, იქიდან გამომდინარე, რომ გვახსოვს მაგალითად დაგვამახსოვს ისეთი მოთამაშე, ვისაც მთელ სეზონში თქვათ 5-ჯერ ამოიღო ბურთი მახსოვს რა, უხეშად რო თქვა, მაგრამ არ მაქვს მე ანალიზი გაკეთებული, რამდენი ცდიდან ამოიღო, რამდენჯერ არის შესული ტყუილად რაქში. შეიძლება მყავდეს მოთამაშე, რომელიც მოდი ესე ვთქვათ 15 ცდიდან ვთქვათ 5-ჯერ ბურთი წამოიღო, 5-ჯერ ჯარიმა აიღო და ვთქვათ 5-ჯერ არა ტყუილად შევიდა კიდე უსამას რაქში და შეიძლება მყავდეს მოთამაშე, რომელიც მთელი სეზონის მანძილზე 3-ჯერ ამოიღო ბურთი, არც ერთხელ ტყუილად რაქში არ შესულა და არც ერთი ჯარიმა არ აუღია, ხო? რომელი უფრო დასაფასებელია მიუხედავად იმისა, რომ იმან 5 ამოიღო, ამან შეცდომაში არ უნდა შეგვიყვანოს. ამისთვის აუცილებელია რომ ვაკეთოთ ანალიზი და ძალიან კარგი იქნება თუ გავაკეთებთ ამას მოთამაშეებთან, ანუ თუ გადავიღებთ, იძლევა იმის საშუალებას, რომ რაღაც პატარა შესვენების დროს ან ვარჯიშის დასრულების შემდეგ მოთამაშეებთან გავიაროთ ეს. ცვლადი კოგნიტიური ვარჯიშები გითხარით ბოლოს ამ სლაიდის ბოლოს ამაზე ვისაუბრეთ, რისთვის არის საჭირო, რა რისკ ფაქტორებია, როდესაც ამაზე არ ვმუშაობთ. მე მოგიყვებით ჩემს პირადად, ეს იყო პატარძეულის უეფლობთან ერთ-ერთი თამაშის დროს, ვნახე რომ მოწინააღმდეგე გუნდს შედარებით სუსტი რაქი ჰქონდათ, ანუ და ჩავთვალე რომ უფრო დიდი ალბათობა იყო რომ იქიდან ბევრი ბურთი წამოგვეყო და იმ კვირაში ვივარჯიშეთ 2 კონტრაქის ვარჯიში. ყურადღება გავამახვილე კონტრაქზე. და თამაშის დროს ეს გავდა, როდესაც ადამიანი ხარ, ცოტა უხეში შედარება, მაგრამ საკუთარი იარაღით როცა თავს იკლავს, ანუ შენი ძლიერი მხარე რო გონია და აღმოჩნდება შენი ყველაზე სუსტი მხარე. იმ თამაშზე მივიღებთ ყველაზე მეტი ჯარიმა და ზუსტად იმ ჯარიმებმა იქონია გავლენა იმ მნიშვნელოვანი თამაშის წაგებაზე. რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. რატომ? იმიტომ რომ იცოდნენ მოთამაშეებს არ ვაბრალებ, ანუ მოდი ესე ვიტყვი, ჩვენმა გუნდმა ვიცოდით, რომ უნდა გვეთამაშა კონტრაქი, მაგრამ იქიდან გამომდინარე მე ისე ჩემ თავს ვაბრალებ, რომ ალბათ თავის დროზე როცა იყო აი ეს ცვლადი კოგნიტიური ვარჯიშები, ნაკლები მქონდა და მქონდა სულ რაღაცა იმ ზარეცეპტებით გაცემული ვარჯიშები, იქიდან გამომდინარე, რომ მოთამაშეებმა საჭირო დროს ვერ მიიღეს სწორი გადაწყვეტილებები, ამან მე ძალიან დამსაჯა. და უბრუნდები ისევ პირველ სლაიდს, რომ ყველაზე მეტად რამაც შეიძლება დავგსაჯოს, ანუ ეს არის ძალა, რაც იყო ჩამონათვალი, შეიძლება ილეთსაც მაგრად ასრულებდეს, არძურ, მაგრამ გადაწყვეტილების მიღება კონტრაქტში. თუ მოთამაშეებს არასწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ, აუცილებლად დავისჯებით. ანუ ჩვენი გუნდი დაიჯება. ამის ერთადერთი, რა ვიცი,
მზა რეცეპტი რაც გონია, აი რაც ახლა ჩარჩოში ჩავსვი, კონტრაქტის ვარჯიშები უნდა იყოს აუცილებლად ცოცხალი პროცესი, უნდა იყოს მოთამაშეებს უნდა უწევდეთ სხვადასხვა გადაწყვეტილების მიღება. ანუ სხვადასხვა სურათი უნდა იყოს, სხვადასხვა მოცემულობიდან უნდა უწევდეთ სხვადასხვა ქმედებების ჩადენა. თუ ეს არ იქნება, ყოველთვის გვექნება აი ეს რისკ ფაქტორი, რა რისკ ფაქტორითაც მე ვთქვათ, ძალიან ცუდად დავისაჯე ეს პირად მაგალითზე გეუბნებით და ეს არის ჩემი რეკომენდაცია. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მზად ვარ კითხვებზე გიპასუხოთ, თუ რამე კითხვები გაქვთ. დიდი მადლობა რომ ესე ისმენდით ამ სემინარს, რა ვიცი, არც ხელი შეშლა პირიქით, ძალიან სასიამოვნო იყო ამ ვებინარის წაკითხვა. თუ რამე კითხვები გაქვთ, გთხოვთ ვისაუბროთ, ან რამე ახალი შემოთავაზებები თუ გაქვთ, სიამოვნებით მოგისმენთ. კითხვები ჩატი ხوار ნახო, არ ვიცი ხა ჩატს არ მიჩვენებს და. მოდი მაშინ ამას გამორთავ. ზურა, მე მაქვს ერთი კითხვა. ვის გამოყოფდი საქართველოს ნაკრებიდან ამ კონტრაქტის უნარები ვის აქვს ყველაზე დახვეწილი? იცი რა არის? აი მაგან შემიყვანა სხვათა შორის ადრე კოკითხილაიშვილი თამაშობდა ხოლმე, ჩემი აზრით. ძალიან ხშირად კონტრაქტს და კარგი იყო. ამ ბოლო დროს ჩილაჩავა მიჩინა თავი, ბევრი ბურთი ამოიღო, მიუხედავად იმისა, რომ პირველ ხაზელი არის, მაგრამ არ ვიცი რამდენი შესვლა აქვს და რამდენი მცდელობიდან ამოიღო ის ბურთები, რაზეც წეგან ვისაუბრე რა. მაგრამ მესამე ხაზელები, ეხლა რო ვთქვა, ჩვენი მესამე ხაზელების ძლიერი მხარეა, გამიჭირდება მაგისი თქმა ეროვნულ ნაკრებში ბურთის ამოღება. კაჭარავა არის მაგაში კიდევ ძალიან კარგი, დათო კაჭარავას აქვს ბევრი ბურთი ამოღებული. მე რაც მახსენდება. შენ ახალგაზრდულში ხوار მკითხე სიმონ? ეროვნულში კითხე. ეროვნულში კითხე. ხო. აი, მადლობა. ზურა, დიდი მადლობა, ძალიან კარგი იყო, მადლობა. ესა ერთი კითხვა მაქვს. აი 7 წამი, ესეთ როგორი ციფრია, აი როგორ შეფასების კრიტერიუმი ცოტა 7 წამი უზარმაზარი დრო არის. 7 წამი თუ შეაჩერა ბურთი, რა ვიცი. გიამას, გაგცე მაგაზე პასუხი. ზუსტად მაგიტო არის ეგ უზარმაზარი დრო აღებული, რომ გარე ერთია ეგ საუბარი, როდესაც გარეთა კაცი შედის კონტრაქტზე, რომ მე ყოველთვის ფიქრობდეთ იმაზე, რომ იქით იმ სტუნებისკენ თავი კარგად გაართოს რა. ანუ სამჯერ დაფიქრდე სანამ შევა რა, იმიტომ რომ ხო თუ ეხლა წეგან თუ ბურთიანი მოთამაშე მის ფეხებთან დავარდა, რა თქმა უნდა, შეუძლია ინადიროს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თუნდაც 50-50-ზე იყოს, ჩვენ უპირატესობას ვანიჭებთ იმას, რომ აქტიური იყოს, დაცვის ხაში იყოს, მით უმეტეს გარეთ ამხარეს, ანუ როდესაც რაქი შუაში ხდება, მით უმეტეს ყოველთვის ისევ იმ ხარეს გრძელდება ძირითადად შეტევები და ის მოთამაშე შიგნით რო შევარდეს, უკვე მე მაგარი პრობლემა. ანუ მაინც რომ დასკვნა გამოვიტანოთ, არ არის ისე დათვლილი და ისეთი ციფრია რა, რაღაც ალბათ უფრო შემთხვევითი ციფრია. არა, ვიდეო ანალიზზე მაგის დათვლა შეგიძლია, გია ჩაულებრივ, ანუ როდესაც თამაშებს იღებ, ჩაულებრივ შეგიძლია მაგის ანუ 7 წამი თუ შეაჩერა, აი ყველაფერს მოასწრებ მე ნაბიჯი. ამას არის დაახლოებით 2 მოთამაშე 10-15 მეტრს რამდენ წამში გაიბნეს ორივე ერთად, ანუ გადმოწყობის ის არის, თუ მაგდენი ორი კაცის გადმოწყობით ის შეივსება ყველაფერს. აღარ თამაშობს რეგს ამბობს რა, განგრევს შეტევას რა. თავიდან ანუ თვითონ თუ შევიდა აქტიურიდან პასიურ მდგომარეობაში, ეს დრო აძლევს იმის საშუალებას, რომ სხვა მოთამაშეები გააქტიურდნენ. ჩათვალე რომ ხელახალი საწყისი. ანუ დათვლილი გაქვთ ეგიც, კარგია. ანუ ვიდეო ანალიზის დროს დათვლილი გაქვთ. დათვლადია ჩაულებრივ. არის საკმარისი რომ ის რაღაცა საშიშროება ამოიყვანოს. კი. თუ რა არის რაღაც კითხავ თუ კალენდარში ვქნათ რა. თორნიკე კალენდარში. მოიცა მანამდე დავარ, კაჭის კარგი არ არის ძლიერი მხარე, სუსტი მხარეა ეგ ავსტრალიაში. თორნიკე გამარჯობა, არასწორი გადაწყვეტილების მიღების ალბათობის შესამცირებლად რამდენად ეფექტური იქნება მოთამაშეებს თამაშზე
კონკრეტულად კონდეთ დავალებები რა ზონაში ითამაშონ ბურთზე და რა ზონაში გადაეწყონ. მადლობა თორნიკე კითხვისთვის, აი ისევ იმაზე მივდივართ. ეს არის ცოცხალი პროცესი. ანუ მოთამაშეებს უნდა შეეძლოთ გადაწყვეტილების მიღება, კი 15 მეტრ წეგან თქვი 15 მეტრიანში, როდესაც არის კიდესთან ახლოს. იქ უფრო მეტი თავისუფლებაა შედარებით კონტრაქტის სათამაშოდ, ჩამოთვალე კიდევაც მიზეზები რატომ, იმიტომ რომ იქ დაცვის ხაში რაოდენობით ერთით ნაკრებით უიქნება ნაკლებად იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რამდენადაც როდესაც მოედნის ცენტრში ხდება ეს და 15 მეტრიანის გარეთ არის. დანარჩენ შემთხვევაში აი როგორ წარმოგიდგენია ხა თუ სიტყვაზე შუაში არის ხო რაქი და გრძნობს ის მოთამაშე რომ ამ ბურთს ამოიღებს. ძნელია უთხრა რომ რახან იმ ზონაში იყავი არ უნდა გეთამაშე ხო? ეს არის ისევ იმ პრობლემაზე ვიდეო რომ მოთამაშეებს უნდა კონდეთ ბევრი ნავარჯიშები გადაწყვეტილების მიღებაზე. შეცდომისგან დაზღვეული არავინ არ არის, უბრალოდ მთავარია შეცდომებზე მე ისწავლონ მოთამაშეებმა რომ შემდეგში აღარ გაიმეორონ, თორე ამისი 100%-იანი ესე ვთქვათ მზა რეცეპტი არ არსებობს, რომ ის მოთამაშე არ შევიდეს რაქში. თუ კითხვა სწორად გავიგე, 15 მეტრიანებში კონტრაქტებში უფრო აგრესიულები ვართ ვიდრე ცენტრში. ნაკრებში ყველაზე დიდი პრობლემა არის მესამე ხაზში ღლეტვა და შენელება. ადრე კოკი იყო გორგაძე ცდილობს, კი გორგაძე ნამდვილად. გასაგებია, მადლობა. მადლობა თორნიკე კითხვისთვის. თუ რამე კითხვებია სიამონებით, ან რამე ახალი მოსაზრება თუ გაქვთ, სიამონებით მოგისმენთ. ხმა იყო რაღაც შემოსული თუ? რაიქ. რა ვიცი, მე მგონი კითხვები აღარ არის. მე ჩემი მესიჯი ისე აი რაც მინდა ბოლოს დავაფიქსირო არის ის რომ მეც მაქვს ეს შეცდომები დაშვებული, მეც ძალიან ცოტას მუშაობდი კონტრაქტზე და იგივე ჩემი წეგან რა მაგალითის მოვიყვანე, ანუ მანამდე ცოტას მუშაობდი მარტო ბალიშებზე ძირითადად, სულ იყო ისეთი მოცემულობა, სადაც თითქმის მზა რეცეპტი იყო რა ქმედება უნდა განეხორციელებინა მოთამაშეს და ამან მე პირადად არ მომცა სასურველი შედეგი, მე უფრო მომხრე ვარ იმის, აი თუნდაც როდესაც არის დაცვის და შეტევის ვარჯიში, ხო? ანუ შეტევის ვარჯიში. და ეს არის ესე ვთქვათ სრული კონტაქტი, ხო? არა თუ ორი მწვრთნელი ვართ, მე ორი მწვრთნელი ხართ, მე გირჩევთ რომ ერთმა უყუროს შეტევას, მეორე უყუროს დაცვას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს მესიჯები თუ სწორედ მივა მოთამაშეებთან და მათი ქმედებები მერე თუ განიხილება, ანუ ოღონდ არ უნდა დავაკომპლექსოთ, რა თქმა უნდა, მოთამაშეები რომ აი არ უნდა შეხვიდე. ეგ ჩემი აზრით არასწორად ნათქვამია, ვერ ვეტყვი მე მოთამაშეს რომ ამ ზონაში არ უნდა შეხვიდე. მე შემიძლია უთხრა თუ შეხვალ რა უნდა გააკეთო, მაშინ რომ შენ სარგებელი მომიტანო, ანუ ან 7 წამი ბურთი, ან 7 წამი რაქი შეაჩერო, რაც უზარმაზარი დროა, ან ბურთი უნდა წამოიღო. სხვა შემთხვევაში გახსოვს ახალგაზრდულ ნაკრებში ძალიან კარგი შედეგი მოგცა, ძალიან მარტივი ვარჯიში გავაკეთეთ 4-4-ზე დგანან მოთამაშეები. კი. მოთამაშეს ზურგს უკან ყავს 4-ს ყავს 9 ნომერი და ეს ბურთი ზიგზაგის იმით გადადის და სასტვენზე ერთი გუნდი უყევს და თუ სწორედ არ განსაზღვრე შენ და ვერ წაართვი და ტყუილა შეხვედი 9 ეგრევე გიტევს გვერდზე და რაც უფრო ახლოს არის სათამაშო სიტუაციასთან მით უფრო ახლოს არის მოთამაშეები ახლოს გებიან კონტაქტი რო არ იყოს მაღალი. ზურა მე მინდა რა რომ ლადო ერთი რაღაცას აი მე დავამატებ. აი ეგ ვარჯიშიც არის ლადოს მოგონილი თვითონ იმ პრობლემიდან გამომდინარე. და ყველაზე კარგად აი ხა წეგარაზეც ვისაუბრე, ხო? ყველაზე მაგრად იმუშავა ჩვენმა მოგონილმა ვარჯიშზე, ჩვენივე პრობლემაზე. ეს ყოველთვის მუშაობს. ამიტომ ინტერნეტში 1000 ვარჯიში ვნახოთ, მაგრამ ზუსტად არ ესადაგებოდეს იმ ჩვენ პრობლემას რაც შეგვჭირდება. ამიტომ მე მწვრთნელებს, რა ვიცი, მოგიწოდებთ რა, ანუ გირჩევთ რომ არ შეუშინდეთ, არ არსებობს რომ მწვრთნელმა თქვას რომ მე ყველა ვარჯიშით, ჩემი ვარჯიშით კმაყოფილი ვარ. იქნება რა თქმა უნდა ისეთი ვარჯიშებით, რომელსაც ვთქვათ, თლად კმაყოფილი ვერ დარჩები და მეც პირადად უკმაყოფილო ბევრჯერ არა, მაგრამ ნუ დავრჩენილი ვარ საკუთარი ჩატარებული ვარჯიშით, მაგრამ ამან არ უნდა შეგვაშინოს რომ ჩვენ რაღაცა ისინი ვცადოთ. თავარია იყოს დაცული უსაფრთხოება და დანარჩენი წვანი. ზურა, მე მაგითხრა მინდა რომ მაგაზე ილაპარაკო კიდე. კომუნიკაციის სისტემა როგორი არის, როდესაც თქვათ მზვერავი ეხმარება ბოჭავს
გადაწყვეტილების მიღებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. აი როგორ ლაპარაკობენ იგივე სამეულებთ რომ სამეულებმა ილაპარაკონ ერთმანეთში კონტრაქტის გადაწყვეტილებაზე. ხო, ანუ როდესაც კონტრზე შევდივართ, ვიძახით კონტრი, მაგ შემთხვევაში, ანუ მზვერავი თუ შედის იძახის კონტრს, ან იძახის მკვდარია. თუ მზვერავმა დაიძახა კონტრი, მაგ შემთხვევაში შეიძლება მესამე მოთამაშეც შევიდეს კონტრაქტში და გამართლებული იყოს, ანუ იმ ბურთს თუ წამოვიღებთ, რა თქმა უნდა. მზვერავი ზუსტად მაგით აქვს შერჩეული ეს სახელი, მზვერავი რომ იმან აუცილებლად ჯერ უნდა დაზვეროს, იმას მზა რეცეპტი არ აქვს, ეს უნდა გააკეთოს, ანუ სიტუაციიდან გამომდინარე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. თუ არა და ვიძახით მკვდარია, ესე იგი ყველა ვეშვებით, ყველა ვართ დაცვის ხაზში, პრიორიტეტი არის მეტი აქტიური დაცვის ხაზში, რაც მოგცემს რას? საბოლოო ჯამში ისევ დაცვის იმას მივადექი, მაგრამ მეტ აგრესიას, რომ მერე ვიყოთ უფრო აგრესიულები, მეტი აგრესია კიდევ, წეგან ფეხების მუშაობაზე გამომჩა. მიდგომა არის ესეთი, მე ბიჭებს ვეუბნები, რომ ყოველი ბოჭვაში გაკეთებული ჩვენი წინ გადადგმული ნაბიჯი და მოწინააღმდეგისთვის უკან გადადგმული ნაბიჯი, ყოველი ნაბიჯი 5-10%-ით ზრდის ბურთის ამოღების შესაძლებლობას. ეგ არის, ანუ როგორ გითხრათ, თუ მოთამაშე იღებს არასწორ გადაწყვეტილებას, ეგ არის ყველაზე ცუდი. ანუ მაგის რა გითხრათ, მზა რეცეპტი არ არსებობს. ჯობია მაგ დროს მე პირადად აი იმ ვარჯიშების მერე და იმ რო დავისაჯე და თუ უკვე დრო აღარ მაქვს სამუშაო, ჩემი შემდეგი მესიჯი რაც იყო მოთამაშეებთან, კონტრაქტს არ ვთამაშობთ, ვეწყობით ყველა დაცვის ხაზში. აი ესეთისა. ლადოს იმას რაც შეიძლება, თუ დავიძახეთ კონტრი, ესე იგი შევდივართ და აგრესიულები ვართ რაქში, თუ ვიძახით მკვდარია, ესე იგი ვეწყობით დაცვის ხაზში. ეგ ორი მესიჯი. ნიშნავს რომ ბოჭავიც უკვე დგება და ეგრევე მზაისა უკვე მიწოდებული აქვს, იმიტომ რომ ბოჭავი სურათს ვერ ხედავს. აღარ უნდა შევიდეს ტყუილად კონტრაქტში. ყველაზე მე ვთქვი, ანუ საერთო ჯამში თუ შენ თუნდაც იმდენი მოთამაშე გყავს მიწაზე, რამდენიც მოწინააღმდეგეს, როდესაც დაცვაში ხარ, ეს ძალიან წამგებიანი სიტუაცია არის შენთვის. ეს ვფიქრობ, უკვე არასწორი გადაწყვეტილება არის მიღებული, სადღაც შეცდომა არის დაშვებული. თუ კიდეზე ხარ, მაგას კიდე აიტან. მაგრამ თუ შუაში ხარ, აი მანდ ბევრად უფრო დიდი ალბათობა არის იმის, რომ უფრო მაგრად დაისაჯო.